ნაოტექნოლოგიური ბიოლოგიური ლაბორატორიის ყველაზე დაცული სივრცეც კი დღეს ჟურნალისტებისთვის ხელმისაწვდომი გახდა შენობის კარი, სადაც უახლესი სამედიცინო ტექნიკით მავნე და განსაკუთრებით საშიში დაავადებების ბაქტერიების შესწავლა მიმდინარეობს დღეს რუსული მედიისთვისაც გაიღო. სწორედ ლუგარის ლაბორატორია გახდა ბოლო ერთი წლის განმავლობაში მოსკოვის მხრიდან არაერთი ბრალდების მიზეზი. რუს ჟურნალისტ ბოლომდე არ ჯეროდა, რომ მისი ტელეკამერისთვის ქართულმა მხარემ ლუგარის ლაბორატორიის ყველა კარი გახსნა. ერთი საათის განმავლობაში ტელეარხ რასიას სპეცკორესპონდენტი შეკითხვებს ამირან გამყრელიძეს და პაატაიმნაძეს რიგრიგობით უსვამდა. ალექსანდრე რაგატკინი ქართული მხარისგან იმის გაგებას ცდილობდა, მზადდება თუ არა ლაბორატორიაში ბიოლოგიური იარაღი. ჩვენ ვნახეთ, რომ ამ ლაბორატორიის ხელმძღვანელობა გახსნილია, უპასუხეს ჩვენს ყველა შეკითხვებს და დაგვათვალიერებინეს ეს მშვენიერი ლაბორატორია. მათ ასევე უპასუხეს რუსეთის მთავარი სანიტარის ონიშენკოს შეკითხვებსაც და ის დაპატიჟეს ლაბორატორიის დასათვალიერებლად. გაუცებული ვართ ქართული მხარის გულახდილობით. გახსნილობით. ოფიციალური მოსკოვისგან ბრალდებები რიჩარდ ლუგარის ლაბორატორიის საქმიანობის შესახებ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რამდენჯერმე გაისმა. შეშფოთებას თბილისში მაღალტექნოლოგიური ბიოლოგიური ლაბორატორიის არსებობის შესახებ რუსეთის საგარეო უწყების წარმომადგენლები და რუსეთის მთავარი სანიტარი გამოთქვამდნენ. შეჯერობით უცნობია მიიღებს თუ არა გენადი ონიშენკო ქართველი კოლეგების მოწვევას. უცნობია ასევე ისიც, თუ როდის ჩამოვა ის თბილისში, თუ ჩამოვა ეწვევა თუ არა ლუგარის სახელობის ლაბორატორიას და რა საეჭო ვირუსებს აღმოაჩენს აქ. საქართველოს ჯანდაცვის უწყება მზადარის ონიშენკო შეკითხვებს თბილისში უპასუხოს. მათი განმარტებით რიჩარდ ლუგარის სახელობის ლაბორატორია მხოლოდ იმ ვირუსებზე მუშაობს, რომელიც საქართველოში აღმოჩენილი. ქართული მხარის ინფორმაციით, უახლოეს მომავალში ქართველი და რუსი მეცნიერები შავიჭირის ენდემური ჯიშების პროექტზე მუშაობას დაიწყებენ. შეუთვალე, რომ ჩამოგზანდეს პირადად, თუ არ შეერა, ნახოს დაავადებები ერთ ყველაფერს ერთად მოაჩვენებთ და მე მგონი დათანხმდება იმაზე, რომ ერთობლივი პროექტები რაც დაწყებული გვაქვს უკვე რუს მეცნიერებთან რომ გამოვითაროთ. აქ არავით არის საიდუმლოება არ არის, არის მაღალი დონის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. ლუგარის სახელობის ლაბორატორია თბილისში ერთი თვის წინ ამუშავდა. ლაბორატორიაში უახლესი სამეცნიერო ტექნიკით ხდება მავნე და განსაკუთრებით საშიში დაავადებების ბაქტერიების შესწავლა და ანალიზი. საკვლევი ნიმუშები სპეციალურ ოთახში, სამაცივრო კონტეინერებში მინუს 80 გრადუს ტემპერატურაზე ინახება, რაც ბაქტერიების გარემოში მოხვედრასა და გარემოს დაინფიცირებას გამორიცხავს. ეს არის თქვენთვის, თქვენ დასაცავთ, იმიტომ რომ თქვენ ის დაავადებები, რომელიც თქვა ამ ქვეყანაში შეიძლება იყოს, დროულად აღმოვაჩინოთ, დროულად ვიცოდეთ რა არის ჩვენ გარშემო. ქართველი სპეციალისტების განმარტებით ლაბორატორიის მუშაობა ადგილობრივ მოსახლეობას საფრთხეს არ უქმნის, რადგან ამერიკული მხარის დახმარებით აშენებულ შენობას მაღალტექნოლოგიური მესამე დონის დაცვა გააჩნია.